გამარჯობათ ხალხო, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars, ოღონდ Brawl Stars-ში გვექნება ოპენინგი და დავტესტავთ ახალ brawlers, აი ჩვენი ახალი brawlერი და მოდით დავიწყოთ ჯერ აი აქედან გახსნა. კიტის საყვარელობას აიკონი ლეგენდარის ტაძარი და ამოგვიგდო ო, სკინი. მგონი ორი ახალი ბრავლერი გყოლება ამ ვიდეოში. ოღონდ ერთი ლეგენდარი, ერთი მითიკი. ხუთი ჯემი. აქ ბანძობებს აკდებს, ვიცი. აი. და ლეგენდარი, ყოფილა ლეგენდარი, მომიჩვენა rare star drop-ი. კაი, კიდე თასებში აპგრეიდ ლეგენდარი star drop-ი. სპრაუტის სკინი. კარგია. აქ 100 კრედიტი და ამ 100 კრედიტით გავხსნით ჩვენ ახალ ბრავლერს. შოპში გვაქვს რამე? არა. კარგი, მოდი გავხსნათ ჩვენი ახალი ბრავლერი. და ესეც ჩვენი ახალი ბრავლერი, ორი ახალი ბრავლერი, ერთი ლეგენდარი, ოპა, მეგს ვხსნით. მოდი დავიწყოთ. დავიყენოთ ჩვენი რომელია ლეგენდარი დავიყენო, ხო? მოდი დავიყენოთ ჩვენი ლეგენდარი, გავძლიეროთ შვიდამდე. ხომ შვიდამდე გავაძლიერეთ. გამოვედით და სკინი არ მაქვს ამაზე. მაქვს თან! ორივე! რანაირად ეს არ მაქვს. ამას დავიყენებ თუ ეს ამას დავიყენებ. ვა, არ ვიცოდი. დაიწყო ჩვენი პირველი მეჩი. ნუ არც ისე და არც ნუბი, არც პროები და არც ნუბები არიან. და აქ ვინც მოხვდა ბასტერი. ამ ბრაულერით თამაში არ ვიცი, რადგან ახალია. აი ეს აი მოკალით ჩვენი პირველი კილი ამ ბრაულერით. კარგი, ავიღოთ ლერი და ლორისთან არ გვინდათ, არ გვინდა, რადგან გაგვანადგურებს. და ახლა დავიწყოთ ტყვით. ჯერ ამ տեսაკლებს. ნახე რო ვისვრი, აქ რაღაცას სტოვებს, ნახე. თუ მოვარტყამ, აქ რაღაცას სტოვებს და ამას რო დავაბიჯებ, აქ მომემატება ერთ ტყვია და თან ისრის. ძალიან მაგარია ეგ რაღაც გაჯეტი თუ მისი ბრაულერის შესაძლებლობა. აი ეს ნელა რო ეტენება, ეგ არა, ეგაა ცუდი. კარგი, ახლა დავტესტოთ, მოდი სუპერი. და სუპერზე შობა ვერ მივხვდი. ავამატარებლე. სუპერზე რა შობა ვერ რას აკეთებს ვერ მივხვდი. და გავავიდეთ 7 თასი, კიდევ ერთხელ კი არა და ისა 10 ბრაულერი ან სკინის ამოგდების შანსია. ამოვარდა კოლენ გრაფსის სკინი. კოლენ გრაფსის სკინი არ მაქვს. მეთქი. კარგი, კარგები ამოვარდა, მაგრამ ისე კოლენ გრაფსის სკინი თუ მაქვს, ეგ უნდა ვნახო. რატომ აქ ასე დაყენებ? კოლენ გრაფსი რამდენ თასი მაქვს, არც მახსოვს. აი. აი, სკინი მქონდა, მაგრამ ეს ვერ ჯობია. ისებიც გვაქვს შესრულებული. ორთან რამდენი სტარ დროპი და აქ ერთი. კარგი, დავიყენოთ ეს ახალი ბრაულერი კიდევ ერთხელ. ოპა, მოვდივართ. ოპა, კარგია. არა, ცუდია მომიგდო. კაი, არგი არა უშავს. დავიწყოთ მაშინ ჩვენი შემდეგი მეჩი. დაიწყო ჩვენი მეორე მეჩი. ოკეი, დავიწყოთ. მივარტყათ ტყვეები, მედია კარლი ჩემსკენ არ წამოვა. აი, ბრო, რას აკეთებ? ვერ მეტყვი. რა გინდა რა? ოპა, ეს კედლიდანაც ვარტყა. დავიწყოთ, აქ შემოვედით, გავხსნათ. არაფერი, კარგი, პენი, პენი, მოდი ჩემთან, პენი. ოპა. თქვენ რა გინდათ აქ ბიჭები და გოგონები? კაი, ედგარს მოდი მოვგოთ. რა მინდოდა? მიდი,. ოპა, მოვკალი! ის მაგარია უპიბრეული რია. ძალიან მაგარი, მაგრამ ლეგენდარი ჩემი აზრით არ უნდა ყოფილიყო. ის მითიკი უნდა იყოს ჩემი აზრით. კი, მაგრამ ამაზე სკინები საიდან მქონდა არც ვიცოდი. კარგი, შემოვედით. ახლა ეს ნუბი სად არის? არ ვიცი, მაგრამ კარგი. აი, აგერა, 6-7 ფავერქიანი სუპერი, მაგრამ უმარტივესად არ მოკდა. აუჩ. აუ, არა, არა, არა. გთხოვ, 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 გთხოვ. ჩემი ვერ გავარტყი ერთი. ოპა. რა ნელა სულ ამ ბროლერს ტყვიები და ბუმ, მოკვდა, ძლივს. კიდე პირველი ადგილი გავიკავეთ და მოდი იმ ახალ კიდე რო 9 არა უშლობს, 9 ბანძობა არ დაგვიგდებს ხო? ხო, არ დაგვიგდო, სამწუხაროა. მაგრამ რა გვაქვს შოპში კი თასებში სუპერი თუ ვერა არა უშლავს, მაგრამ დავიყენოთ ჩვენი შემდეგი ბრაულერი, რაღაც ბოლოში მაქვს, აი აგერ, ესეც გავაძლევთ 7-ზე, 5-ზე იყოს. კარგი, 6 არაერად 5 არ გავაძლიერე. კარგი, არა უშლავს, დავიწყოთ ჩვენი ამ ბრაულერით პირველი. დაიწყო ჩვენი პირველი მეჩი, ოღონდ ამ ბრაულერით, ისე ამაზე სკინები თუ გქონია, არ მინახავ, არ მექნება. ამის გახსნა ერთად ჩემი აქ ვიღაც არის თუ არა? ნუ არა, არა არის. აი ამან მიარტყა ტყვია. ეს ამის სუპერი ტყვია კარგი აქვს, რა თქმა არა, ტყვია ცუდი აქვს, რადგან კაი ხნის მერე უნდა ის ქნა, დაველოდო და აი ნახეთ, მერე ჩამოვარდება. აი რა გინდა ბრო, გინდა აა ნახეთ ეს ამ სუპერს თუ იქნები კარგი არა, უშ ან გვალის ხომ ის მეეჭვრება მგვალი და იმ გვალში თუ იქნები, მოკვდები, თანდათან გაკდება HP. კარგი, 6 თასი მომიმატა, გამოვედით და მეგა ბოქსი 9 ძალიან ცუდია. და დანარჩენი არაფერი. ბულის სკინი, არა, ამაზე კარგი სკინი მაქვს. აქ კიდე კარგი, ეს აღარ დავსტარტავ და ეს იქნება ჩვენი საბოლოო მეჩი და ახლა კი დავიწყოთ. დაიწყო ჩვენი მეორე მეჩი, ოღონდ ამ ბრაულერით. კარგი, შემოვედით. ოპა. ამას უცბად მოვკლავ. მოკვდი. კუდიში რატო დამყვები? ბიჭო, ვერც ერთი ვერ გავარტყი, ანუ ბობა. რანაირად აძრაძრა. ჩემი ეს. ოპა, ჯამ. ჯამ, მოკალი. ბიბის შემილია მოვკლა. მე ამ სუპერს დავხარჯა. ა! აი რა გინდოდა შენაც მოკვდი და მეც მომკალი. კარგი. მოდით აქ მოვრჩეთ ეს ვიდეო და ნახვამდის.